ამირან სალუქვაძე, რომელიც არის ჩვენ ნაცემის სტუმარი, ხშირად მომდიხართ და ძალიან მიხარია, რომ ესე ახლა. ამირან, ბატონო ამირან, აი ვაგზელებ იმ თემას, ხო? დღეს დაგინება იყო მორიგი იმაში, საჯარო დაგინება გაერთიანებული ოპოზიციის თუ რაც არის, არ ვიცი, რომ გვინდა ვადამდელი არჩევნები. და ეს არჩევნები გამინდა ხო რა ფორმით შესრულდა? წერილი ხო, წერილი, სადაც ჩამოყალიბეს მოთხოვნები, ანუ მედიაში ხო დაიბარა დირექტორმა. ხო, წერილი რაღაც გავს. დირექტორი ხავთ მაგათ ისა. გვარამია. გვარამია ხო დაიბარა თითები ხო უბრახუნა. საციებში თავები ხო თუ გაქვს, ხო გაქვს ჩაყოფილი ხო უთხრა. და ეხა უკვე შეფუცხდნენ და კიდე ერთხელ გამოაცხეს დაგინების. ეგრო ჩვენ არ შევარ პარლამენტში. სიმდენჯერ გამოიმეროს უკვე, რომ უკვე მგონია რომ შევლენ. მერთმან უკრას და ეს ახდეს, რაც მეხლა თქვი. არის თუ არა, აქვს თუ არა ზღვარი მარგინალიზაციას? ესეთი რიტორიკული კითხვა, აი ადამიანის გამოშტერებას აქვს თუ არა ზღვარი? კარგი სიტყვა ახსენე და გამოყენებული მაქვს სხვადასხვა ინტერვიუებში რამდენიმე. კიდე ის სიტყვა არ თქვი, რაც უნდა მეხსენება, მაგრამ ალბათ მიხვდეთ გამოშტერებაში რავი გულისხმობ. 2 წლის განმავლობაში რამდენიმე ცელ ინტერვიუში ბესტურში ტელევიზიით. ხო. თვით მარგინალიზაციის პროცესი შევარქვი, რასაც აკეთებდნენ და ამაზე ვაფრთხილებდი საპრეზიდენტო არჩევნების წინა პერიოდიდან მათი აი წინა საარჩევნო კამპანიის შინაარსიდან და ხასიათიდან გამომდინარე გვახსოვს. ალბათ ეს იყო ყველაზე ისეთი დაძაბული და ურთიერთშეურაცხყოფელი კამპანია, რაც ვიხილეთ საპრეზიდენტო არჩევნების წინ თელი შეურაცხყოფებით და ასე შემდეგ. ვარს გადასული. ხო. ხო და აი იქედან მოყოლებული, აი მიდიან ესე ეშვებიან ქვემოთ და ნუ მათთვის ყველაზე საყვარელი ორგანიზაციის მიერ გუშინ გამოქვეყნებული შედეგები არის უკვე მაჩვენებელი იმისი. ფაქტიურად უახლოვდებიან სოციოლოგიური კვლევის თომილების ზღვარს. ახლა 5% არის ყოფილი ხელისუფლებისთვის, რომელიც 96%-ით მოვიდა პრეზიდენტი და ორჯერ მგონი საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქონდათ. ეს არის კატასტროფა. ფაქტიურად აი მე არ ვიცი ახლა რა თქმა უნდა არ დაიჯერეს ამ შედეგების ადრე ინდიაის არჯერო და არავის თვითონ ეხა იარებდნენ და ბოლომდე არ მინდა რომ ეს დაიჯერო ინდიაის იმდენჯერ შეცდა იმდენჯერ ისეთი დასანანი შეცდომები დაუშვეს კი რა თქმა უნდა რომ აი ნდობა არ მაქვს ხო რა თქმა მეც არ ვიღებ ამას და ჩემთვის ეს არ არის ის ნიშნული, მაგრამ ფაქტია. ნუ ოპერირების სახელმძღვანელო ნიშნის მოგებისთვის რა. აი ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ კითხვა დამისვი. ხო. ახლა რომ კვლევები ჩატარდეს, რა შედეგები დადგებოდა? აი თუმე დადგა შედეგები. ხო, და აი მე 4 დღეს წინი ხო ანუ NDI-ის კვლევამდე 4-3 დღით ადრე უფრო სწორად დღეს არის 4:21 ვიყავ მგონი. ხო, აი მაშინ გაჩვენა ეს ხელებით, ანუ ის შედეგი არ იქნება, ესე დაიწევს მე. დაახლოებით ასეთი სურათი. კი, ეგრე მრუდი ეგრე იყო. ხო, ზუსტად ჩამოვარდა. ხო, ზუსტად დადგა ეს სურათი. 5% ნაცებს სერიოზული თემა. ხო, ახლა თავიდან კიდე ჩაატარონ თუ უნდა საკუთარი, მე მაშინ ვამბობ, საკუთარი კვლევები ჩაატარონ, ამას ხო არ ენდობიან და ჩვენ სკეპტიკურად უყურებთ ინდიაის სასურველიდან გამომდინარე. ხო, მაგრამ ნუ დაუშვათ იყოს კაი 15, ანუ 27 რომ არ არის ფაქტი. სხვადასხვა 15 იქნება. ხო, სხვადასხვა მდგომარეობა არის, სხვადასხვა ეს არის ადამიანების განწყობა, როცა მიდის ურნასთან ხმას აძლევს. და როცა არჩევნების შემდეგ უკვე ეკითხები, ხო, მდღევანდელი საერთოდ სხვავითარება. ხო, აბსოლუტურად სხვავითარება. ბრძოლა ხალხს ხონდა წვენა რომ ოცნებას მოუგებთ ამომრჩევლებს, მათ ამომრჩევლებს კონდეთ და ეხლა რომ შეხედეს რომ არ დაიჯერეს რომ გაყავთ, არ დაიჯერეს და და რა ხდება კიდე ახლა რომ მიდის ადამიანი ურნასთან, ნუ საკმაოდ გრძელისია დახვთა 50 პარტიიდან და იმის ამკითხავი იქ ვინ არის თავიდან ბოლომდე ეძებენ ნაცნობ პარტიებს რაც იციან ხო ახლა 58 პარტია მიიღო მონაწილე 58 პარტიის სახელწოდება რომ წაიკითხო იქ ну да ахлобит ერთი წუთი უნდა ხო იქ უნდა იდგე რა თან უნდა იფიქრო არა ნომერი აქვს იქ ადამიანი მიდის ხო კონკრეტული უკვე ციფრის შემოსახა უკვე იცის შეიძლება იმ მომენტში გადაწყვიტოს მაგრამ იცის ვის შემოხაზოს ნომერი იცის ხო ნომერი იცის ნომერს ეძებს მაგრამ
საარჩევნო ურნასთან ადამიანი მეტწილად მიდის იქეთკენ, რომ აუ ეს არ მომდა, ეს არა და ვიღაცა უნდა შემოხაზოს რა. იშვიათია, რომელიც აფუჭებს ბიულეტენს და ან საერთოდ არავის შემოხაზავს იგივე გაფუჭებაა და გამოა, მაში რაზე მივიდა ხო სიტყვაზე, თუ არავის შემოხაზა. ანუ არჩევნებზე რომ მიდის მეტწილად ვიღაცა შემოხაზავს, ხო? მაღალი ალბათობით 90% ალბათ სუმცირ. და როცა გამოკითხვა ტარდება, აქ უკვე აქვს მას იმის საშუალება, რომ თქვას არ ვიცი, ან არ გიპასუხებ და ასე შემდეგ. ახლა ორ რამეს იშველიებენ NDI-სთან დაკავშირებით, ერთი ესე იგი ყველაზე პოპულარული, რასაც ამბობენ, ესა თითქოს დაშინებულია მოსახლეობა. ხო, ეს აბსურდია ახლა, ესე იგი, როცა მიდის. არ არის დაშინებული. ხო, როცა მიდის ადამიანი, ნუ იქ კლევიდან ჩანს, რომ არ არის დაშინებული. მაგრამ აი როცა პირისპირ გამოკითხვა არის, იქაც ხო იდენტიფიცირება. რა თქმა უნდა. ხო, და რა გარანტია თუ ადამიანი პასუხცემს ვიღაცას, გოგონა თუ ახალგაზრდა ბიჭი. ის არ არის დაუშვათ სამთავრობო ამბავი. ხო, და არ გაიშიფრება. და ტელეფონით რატომ უნდა კონდეს შიში თუ პირისპირ ადამიანები ამბობენ და მე ახლა შეგნა ისედაც დაახლოებით მახსოვდა ციფრები და ამოვიღეთ ცენტრის რამდენიმე კვლევის შედარებითი ანალიზი, ხო? და აი მეორე რასაც ამბობენ, ძალიან დიდია ციფრი, 59%-ია, ვინც ანუ არს ამბობს პასუხზე, ან არ იცის ვისაზრდოს ხმას, ხო? სარსანდელი ერთ-ერთი კვლევით NDI-ს სექტემბერში ჩატარებული 59% იყო გადაუწყვეტელი. NDI-სვე კვლევი იგივე. ხო, თუ სწორად მახსოვს 14 სექტემბერს გამოქვეყნებული Edison Research-ის კვლევით, ისიც არშან სექტემბრის, ანუ არჩევნების წინ 23%. და მსგავსი არის უამრავი, დაახლოებით აი სუმცი 20%-ზე ნაკლები არ შემხვედრია არჩევნების წინ. და ახლა რატომ უკვირთ ეს 50 ეს მაშინ არჩევნების წინ უფრო ყალიბდება ხალხი. ხო, უფრო ჩამოყალიბდება, ვით უფრო ყალიბდება, კი ბატონო. ხო, ანუ ეს ორი ისიც მიზეზი, რითაც ახლა ამას ამართლებენ, ჩემი აზრით არ მუშაობს, არარეალურია და მეტყოლებს იმაზე, რომ დასკვნების გაკეთება არ უნდათ ახლა მათი პრობლემა და ჩემი საქმე იყო ასე თვლიდი საჭიროთ, რომ აი ბოლო წლების განმავლობაში მიმენიშნებინა ოპოზიციისთვის თვითგანახლებისკენ და ნემდენჯერ მაკნალაპარაკი, მე თვითონ მცხენია უკვე ამის გამეორება, მაგრამ როცა კიდევ აგებ არჩევნებს, მოხლა ილაპარაკონ გაყალბებაზე ეს. არა, არა, მე მგონი აზრი არა. მათი დღის წესრიგია, მაგრამ ფაქტია რომ წააგეს. ანუ აქ რაზია ლაპარაკი, ყურეთ, მოდი, კაი, კონდეთ ის დღის წესრიგი და მიაწვენ ეს მათი სტრატეგია. მე ვთვლი რომ ეს მცთარი სტრატეგია, მაგრამ მათია, კი ბატონო. მაგრამ დავალაგოთ ეს შედეგები, რაც დადგა. კი ბატონო, ჯამურად ისინი ფიქრობენ, რომ ოპოზიციამ ჯამურად მოუგო, ასე ფიქრობენ, თუმცა რომ დააჯამო ბარიერ გადალახულები 45% გამოდის, მაგრამ და 52-ს რატომ თვლიან მაგალითად ბურჯანაძეს და კიდე 45 პარტიას, ამას 0.0 რაღაცა, ანუ ეს ყველაფერი რატომ ჯამდება, მე ვერ ვხვდები. ხო, რომელი კანონის თანახმად და რომელი ლოგიკის თანახმად. მაგრამ მაგასაც დავანებოთ, აი იყოს 52. თვითონ პარტიამ ხომ წააგო პირველ მეორე ადგილზე გასულა, ეს რომ წაგება არჩევნებს. როცა ადია. ხო, და არ არის ასეთი განსხვავება. ხო, 48 არ მოწონთ, იყოს 50-51 იყოს. 51 და 27 შორის ხომ ძალიან დიდი სხვაობა. თუ 27 51, 48 არის. ხო, არა. ჩვენ ვიცით რომ არის 50. ვიცით, მაგრამ მე ახლა იმათ იმიდან მე რა ვლაპარაკობ, ვიცი რომ აი როცა პარტია ხარ, უზარმაზარი რესურსით ყოფილი ხელისუფლება, შიგნით ხო რაღაც ანალიტიკა უნდა არსებობდეს და უნდა ფიქრობდნენ, ხო, დავანებთ ტელევიზიისთვის და ხალხისთვის, რასაც საუბრობთ, ერთია. შიგნით ჩი და სამზარეულო. გადაწყვეტილება მიიღეს. მელია დასვეს. გასაგებია. მელია დასვეს. მთელი ეს ამბავი გადახარჯეს, სათქონდა წარუმატებლობა. მიშა ჩაჩოჩეს, ჩემი აზრით, ჩაჩოჩეს მიშა. უბრალოდ მიშას ხო ვიცით, უნდა და ის ერაკითხვის ცოდინარი ვარშალომიცე, ხო? ხო, ლაპარაკიც უარიც და ვერ გაკაჩა და აყვა ახლა შეახტა ბოლო ვაგონს მელიას დაუწყო ქება და ხო ვიცით რომ მელიას არჩევა არის პერსონალურად მიშას წაგება. მიშა პარტიასაც კარგავს, მე მგონი, ხო? ხო და აი რეალურად მაგე ადრე უნდა გაეკეთებინათ ახლა ესეც არასწორი შეფასება ახლა ეს ამ
ან ფულის გამო ან ვერ გამოდიან ამ დამოკიდებულებიდან ფულის გამო და არხის გამო ხო ფული არხი და ასე შემდეგ ხო ეს სატელევიზიო კი ფულში რესურსები გულისხმის იმ თლიანობაში პარტიას რაც აქვს ხო მაგრამ ნუ ახლა ნაცნობობას თავი რო დავანებოთ და დანარჩენი პარტიები ნუ მაგაც არ ვენდოთ და უშვათ NDI-ს და 9%-ის მაგივრად რამდენი ძგინდა იმდენი დაუწეროთ მაგრამ ფაქტია რომ აი ჩვენ რაც 4 დღის წინ ვილაპარაკეთ ის სურათი შეიცვალა და თუნდაც 10 კვლევა ჩაატარონ იმ სურათს ვერ მიიღებთ 3%-ს ვერცერთი ბანკირების პარტიის როაძლებდნენ ხმას 100%-ით შემდგა დარწმუნებით თქვათ რომ რევოლუციისთვის არ მოუციათ ხმა და როცა ხაზარაძეს ყოვლად უცნაურად ეს მე მგონი მარაზმი დაეწყო მოლოტოვის კოქტეილები ცირბილს აპირებს ამისთვის ამ ბანკირი ადამიანების სულიად შეუკავა არ მიუცია ხმა მისი ამომრჩეველი არის ეხლა ყველაზე მეტად იმედგაცრუებელი იმიტომ რომ რაღაცის გამო მისცა მე არ ამგონია რომ ამომრჩევოს ჰქონდა იმის ილუზია რომ ხაზრაც ერთპიროვნულად მოვიდოდა ხელისუფლებაში მისცა როგორც მესამე ეგრეთ წოდებულ ძალას და ეხლა როცა მიშას ცუმბუშა არ და პაბეგუშკაზე ხო გვარამიას ცუმბუშა ხო ეს იყო მათი მეორე შეხება ცუმბუში ხო პირველი შეხება დაუშვე შარშან არჩევნებამდე მთელი პერიოდში როცა შევიდნენ ფანჩადურში ყველა და ვილაპარაკე ჩვენ მაგაზე აღარ გავომეროთ ან გაიგივეს და ახლაც არჩევნებს შემდეგაც აკეთებენ იგივეს თამაშობენ იმათ წესებს და ახლა აი ნახოთ ესე იგი არჩევნები იყო 31 დეკემბერს კვლევა ჩატარდა დაახლოებით 2 თვეში ხო 29-ში აი 29 დეკემბერს არა ოქტომბერს ფოდიში 29-ში ჩატარდა დეკემბრის ბოლოს აი ეს კვლევა ხო ხო ანუ ეს საკმარისი დრო არის იმისათვის რომ ადამიანებმა რა თქმა უნდა გაანალიზოს ეს ყველაფერი შეხედეს ანუ ხმა მიცა აელოდნენ რევოლუცია გამოუვიდოდა თუ არა და ნახეს რომ ხმა მიცა თვითონ განსხვავებულს და სინამდვილეში აღმოჩნდა მაინც ერთ იგივე რასაც აკეთებდნენ მის შეიწოვა ეს პარტიები მიშამდა არც ალეკოს ამომრჩევლებმა არც გირჩის ამომრჩევლებმა არც ვაშაძის ამომრჩევლებმა და არც აი ენდიას კვლევა კარგი სტიმულია იმისთვის რომ ჩაატაროს კიდე ვინმე 3-4 სხვადასხვა კვლევა და შეხედონ სურათს დაინახავენ დაახლოებით ხოლმე ეს თეორიულად ეგრე იქნებოდა არ ჩვენ ხო ვიცით რომ ამ პარტიებმა მიშას ამორჩეული არის სპეციფიური მიშას ამორჩეული ხმას აძლევს მიშას ვсё მორჩა სხვა პარტიას არ აძლევს და თუ მიშას ამორჩეულს უნდა მიშას ჩამოსვლა ხუთ შემოხაზავს არ შემოხაზავს ალეკოს ხაზარაძე მეტყვეს აგრესიული პიარი იყო მათ ძინაამდე ხო თავის დროზე ანუ შენ რომ ყავს რაღაცა ხმები რომ მოაგროვე 4-3% იმას არ უნდა სააკაშვილი არ უნდა რევოლუცია არ უნდა ნაცების რევანში ხო უნდა მიხვდე რომ იქ რო ზიხარ ხო ძალიან რატომ შემოგხაზავ ხო რატომ შემოგხაზავ შენ როცა არის აგერ და არის ნაციონალური მოძრაობა აგერ არის ხალხი თავის რესურსები ნაგავს აყრის აგერ არის კმარა ახალი ხო რა ეს არის ელემენტარული ანალიზის თემა რომ პარტიების შიგნით უნდა გაკეთდეს და რა ვიცი პირველი დღიდან უბიძგებდით მათი ინტერესებიდან გამომდინარე კარგი მაგას თავი დავანებო დაუშვათ გინდა რევოლუცია და ადამიანის მოთხოვნა იქ შეხვდა და იქიდან ამტუტება ამბის 60 გიჟი რო შემდგა აი როდის თქვით მაგე რო რატო 30 იყო და სისულშრობდნენ ნოცნებას დაახლოებით ხო 60 და 116 თუ 120 დეპუტატი ყავდა რამდენი ხო სინამოცევაში 16-ში ხო და რეალურად სისულშრობდნენ პარლამენტში და პარლამენტის გარეთ ხო უამრავი დემაგოგიით 60 დეპუტატი ეს არის ამბავია კი სერიოზული და რატო არ აი ნუ აი მაგაზე ვამბობ მე ეს მიკვირს მე ხლა ფაქტიურად მინდა რომ ამ თემაზე მე პირადად დავასრულო საუბარი იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ არა მათი პრობლემა ეხლა მე არ მივაყენებ არავის შეურაცხყოფას მე უბრალოდ მე მივაყენებ არა პრობლემა ხო ლოგიკურად ვერ ხვდები აი შიგნით რომ დაждები და მრჩელობ და მაინც გამოდიხარ და იგივეს აკეთებ თან როცა არ ხარ ნაცი ხო და ეხლა როცა არ ხარ ნაცი ხო მაგასია სა და ეხლა რის რა ფონზე ხდება ეს ყველაფერი? ნუ ბაიდენის ის რო კონდა გასაგები. ყველა მილაპარაკა და აღარ. ანუ მოსახლეობის მხარდაჭერა ფაქტიურად ნული. ხო? ანტიპანდემიური მიტინგები, ანტი სამთავრობო პანდემიას დაკავშირებით ჩაფლავდა. ხო, მთელი აქ პანდემია ცალკე თემა კიდე ძალიან ჩაფლავდა, ხო? ამორალურია, როცა ახლაც ცდილობენ ესე იგი აი ამ ხალხით манипуლირებას ახლა ანუ ყოველას გვესმის რამდენად ძიმეა ეს მოსახლეობისთვის რაც ახლა
თემსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენთან ხდება ჩვენ გვაწუხებს. უმძიმესი გადასატანია ეს ქვეყნისთვის და სათითაო ადამიანისთვის, ხო? მაგრამ ომია. მე არ ვიცი ახლა აი ვეძებ სხვა ქვეყნებში, სადღაც კი გამოსვლები და სერიოზული ის არის საპროტესტო ტალღა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გადაბუგეს ქალაქები, ახლა ამ გონი ეს გამოსავალი იყოს და მაგით რაიმე მიაღწიონ პირიქით ვარეს შედეგებს მიიღებ. ყველაზე დიდი ის არის სიბნელე საერთოდ, როცა ადამიანებს ჯერ კიდევ ჯერა რომ ამით ხელისუფლებები სარგებლობენ. ახლა მე ძალიან ბევრი მას რადიოებსაც უსმენ ადამიანები, რომ რეკავენ, ფეისბუქში ვკითხულობ, ჯგუფებია მთელი შექმნილი და ასე შემდეგ. დღეს დარეკა ერთ-ერთ რადიოში მანქანაში უსმენდი ქალბატონმა, რომ აი მთელ მსოფლიოს მართავენ მასონები და მათ შორის ეკლესიებსაც და ასე შემდეგ. ნუ მაგას შეთქმულების თეორიებს თავი რომ დავანებოთ ახლა, ну аморалურია უბრალოდ როცა პოლიტიკური პარტიები არის ჩასაფრებული იმაზე რომ აი ხალხს როდის ამოწყდება სული შიმშილით რომ ამით მერე მოვიდნენ ხელისუფლებაში როცა რომ ეგ არის გეგმა ხო ეს არის მთელი სტრატეგია ეს ანუ დარჩა აი სკერი ეს არის ჩემი აზრით როცა რომ პოლიტიკური პარტიები უნდა იყვნენ იმაზე მოწოდებული რომ ხელისუფლებაზე უკეთესი გეგმა დადო ვერიპოვით ვერცერთი ექსპერტის ასოციაციის აი ასოციაციები გახდა და მე დღეს დავწერე მოუწოდე რომ თავად დაანებონ ასოციაციებმა პოლიტიკურ განცხადებებს თავ და მეტი ფასი ექნება და ყველა დაუჭერთ ასოციაციების ასოციაცია აი ახლა ვინც გამოდიან აქციებზე ეგ რესტორნების და ასე შემდეგ მე მგონი რომ ის აკრაჩობი ორგანიზაციები ესენი არ არიან ასოციაციები მე მინდა რომ მოჩხრიკო მე ვიცი არ მინდა საინტერესოა რომ მოჩხრიკო იქ ნაცები აღმოჩნდებიან უმრავლესობა იქ რომ დგანან უკვე გასაგებია და არ უნდა დაიყენონ გვერდით პოლიტიკოსები და რომ იყენებენ გვერდით ეს ხო გამო ეს ხო უკვე ნახეთ ჩვენ ბოლო თუნდაც 2-3 წლის განმავლობაში რამდენი მივიდა პოლიტიკოსები არ მიიღო რომ რეალური პროტესტი იყო და არ იყო ორგანიზებული პარტიების მხრიდან. თუმცა იქაც ორგანიზაცია იყო. მე მინდა უბრალოდ, აი მინდა ვიხილო ნორმალური საპროტესტო აქციები ქვეყანაში. აი გამოვიდეს რომელიმე თუნდაც რესტორანთა ასოციაცია მიასწინოს ხმა ხელისუფლებას ყოველგვარი პოლიტიკური რაღაცა აქცია მაშინ ტარდება, როდესაც ხელისუფლება მათ არ უსმენს. მე დარწმუნებულია, რომ პირველივე მოთხოვნაზე ბიზნესის შეხვდება ხელისუფლება და აუხსნა. დღეს ახლა უსმენდი განცხადებებს, უკმაყოფილოები გამოვიდნენ, ანუ ჩვენ რაც დავაყენეთ, ვერ გავიდა და ასე შემდეგ. და კი ბატონო, შეუძლიათ მოაწყონ შეულებრივი ის არის, მაგრამ ეს უნდა იყოს თავისუფალი აი ამ ყველაფრისგან. ანუ ამას ისეთი ის კი არ უნდა კონდეს ზიერი, რომ აგერ ვიღა სასაფრებულია ახლა აი მე აქციას ვარ. ხო, მაგრამ მე გეთახმებით, რომ უამრავი რესტორატორი, რომელიც ძალიან არა მხოლოდ რესტორატორებზე საუბარი, ანუ ჩვენ უნდა მივეჩიოთ, საზოგადოება უნდა მიეჩვიოს თემატურ საპროტესტო აქციებს და უნდა იყოს კამათი. ხო, კამათით. რა თქმა უნდა. აქციას უნდა ხელისუფლება უნდა გამოვიდეს და ხალხს უთხრას. თუ ვერ აწუდენ ხმას ხელისუფლებას. ხელისუფლება უნდა გამოვიდეს და ხალხს უთხრას. ჩვენ რომ შეზუდები გავაუქმოთ, გვექნება ისაც ხონდა ნოემბერში 5000 კაციანი ყოველდღიური ინფიცირება და 40-50 კაცი დაღუპული ყოველდღე. მაგრამ არ ესმით და მე ამიტომ მოვაყოლე ეს ის შეთქმულების თეორიები და სიბნელე ყველაფერი რაც ახლა ანუ დღეს როცა ვერ მიხვდები რომ 4 მილიონიან ქვეყანაში ახლა ცოტა მოუმატე რაოდენობას, ნუ 3.7 ნუ მეტი ვარ ცოტა 3.7 ნუ მოვაკლებთ მაინც. როცა დღეში პლუს მინუს რაღაც 1000 შემთხვევა გაქვს, ანუ ჩვენ ავიღოთ ახლა მე არ მინდა ეპიდემიოლოგიაზე საუბარი, ყველა მაგას საუბრობს, მაგრამ როცა აგვისტოში ქონდა ერთეული შემთხვევები და უცებ გავიდა 5000-ზე ორ თვეში. იმიტომ რომ მიტინგები, იმიტომ რომ პოლიტიკა იყო. მეორე ტალღა პლუს მიტინგები, ხო? და უცებ ავარდა 5000-ზე. ეს ხო უნდა მიხვდე რომ ეხლა აი 1000 რომ მოუშვა, ის შეიძლება ჩამოანგრიოს მთლიანად შენი რესტორნების და მთელი ეკონომიკაც. ანუ არ ვიცი, აა გამოსავალია მოსაძებნი. არა, ხახმა ეს გადაწყვეტენ, თუნდაც ენდია კვევიდან ჩააზეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მან მართვას რაც ეხება ეპიდემიოლოგიას. ყველაფერი კარგად. ხო, ეხლა ინდიაის დააბრალო ეხლა ქართული ოცნების სასწაულს. ხარდამჭერობა ეგ არის. მადლობთ ბატონო ამინა, დიდი მადლობა რომ მოხვედით და გვესაუბრეთ. იმედია
მადლობა მოწვევისთვის ერთს დავამატებ. აი ჩვენ რაც ვილაპარაკეთ მაშინ წინა შეხვედრაზე, აი ამ კოლეგებს ახლა როგორც არ უნდა ვენდოთ თუ არ ვენდოთ, ეს გემოვნების ამბავია. ფაქტია არის სურათი შექმნილი და მაშინ ვამბობდი ზუსტად რომ საზოგადოებას უნდა მივცეთ იმის საშუალება და დრო რომ გამოინახოს რესურსი ჯანსაღი ახალი პარტიების და თუნდაც ძველის გასაახლებლად თუ მიხვდებიან, ვინც მიხვდება, ვინც მერ მიხვდება, მათი საქმეა რომ პოლიტიკური სისტემა მთლიანად ჩვენი დაემსგავსოს. მადლობთ. და ყოველ ხალხის კეთილდღეობაზე ორიენტირებული და არა მუდმივად დესტრუქციაზე და მითუმეტეს მოლოდინს. ნერვების ლაზ და სიშლეკეზე. ამირან სალოკვაძე იყო ანალიტიკოსი ჩვენი გაცემის თუბარი, უმას მადლობა. ჩვენ მედიარენგმეს ნახავთ, შემდეგ ნახავთ მერიკო კარტოზიას გადაცემას, ციკეთე მარტივია და შემდეგ სამიდაკოში ისე მე დამინახავთ გარდა გულისა და ბაჭოზი, რა თქმა უნდა. ალბათ თქვენიც იყავით პოზიტივიზე, დარჩით ჩვენს ეთერში.